განათლების სისტემის განვითარების მიზნით განსახორციელებელი პროექტებისთვის 1000 ლეულის გამოწვევის ფონდი საქართველოს წინა სატენდერო საკონსულტაციო შეხვედრებს აგრძელებს. Როგორც ცნობილია, ამერიკის შეერთებული შტატების 1000 ლეულის გამოწვევის კორპორაციამ ეკონომიკური განვითარებისა და სიღარიბის დონის ხელშეწყობისთვის საქართველოს MCC-ს მეორე ხუთწლიანი კომპაქტის უფლებამოსილ ქვეყანად შეარჩია. პროექტის ფარგლებში საქართველოს განათლების სისტემის განვითარებისთვის 140 მილიონი დოლარი გამოიყო. დღევანდელი სამუშაო შეხვედრა კი უმაღლესი განათლების მიმართულებით გამოცხადებულ საერთაშორისო ტენდერით დაინტერესებულ პირებთან, ორგანიზაციებთან და სახელმწიფო უნივერსიტეტების რექტორებთან გაიმართა. შეხვედრის მიზანი მონაწილეთათვის სატენდერო პირობების გაცნობა იყო. შეხვედრას განათლებისა და მეცნიერების მინისტრი გიორგი მარგველაშვილიც დაესწრო. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე იმედისმომცემი, მნიშვნელოვანი და სერიოზული პროექტი ქართულ-ამერიკული თანამშრომლობის, რომელიც ჩვენ როგორც ქართულ მხარეს, ასევე ამერიკულ მხარეს გვაქვს იმედი, რომ სერიოზულ ახალ იმპულსს მისცემს მთელ საგანმანათლებლო სისტემას. კარგი და პერსპექტიული სტუდენტები გყავთ. ეს მართლა შესანიშნავი გამოცდილება იყო ჩვენთვის. იმედი მაქვს ჩვენი პროექტი სასარგებლო შედეგს გამოიღებს. სავარია და ჩვენთვის ინტერესებს რომ განსაკუთრებით ასეთი სფეროები არის შერჩეული საუბარი, რომელიც ეფექტურია საქართველოს ინჟინერია, მათემატიკა, მეცნიერებათა დარგები და ასე შემდეგ. აღნიშნული ნამდვილად შეუწყობს ხოლმე აი ამ მეცნიერებათა დარგების განვითარებას. სარგებლო უნივერსიტეტს და ზოგადად ქვეყანაში რაც სასახად მისასალმებელია.